გესალმებით ბატონკო და გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში მოდით დღევანდელ ამ ახალ ამბავზე ვისაუბროთ, რომ შემდეგ უკვე შევაფასოთ რა ვითარება უკრაინაში და ფრონტის მდგომარეობა რა შევაფასოთ. თქვენი გადასახედიდან სურათი რომელიც დღეს გვაქვს სახეზე, როდესაც უკრაინის პრეზიდენტმა საქართველოდან ელჩი გაიწვია. თქვენთვის რის იმანიშნებელია? ხო, ну, საკმაოდ არასასიამოვნო გადაწყვეტილება, საკმაოდ არასასიამოვნო გადაწყვეტილება, მაგრამ მიუხედავად ამ გადაწყვეტილებისა, ჩვენი გულითადი დამოკიდებულება და პოზიცია უკრაინის ხარდაჭერის მიმართ არ იცვლება. უბრალოდ შედარების საკითხია ყველაფერი, როდესაც ანალოგიურად და ცოტა უარეს პოზიციაში მდგომი სახელმწიფოები ფაქტობრივად მათ რეაგირება ესეთი რადიკალური არ ყოფილა და საქართველოს მიმართ არის ესეთი მიდგომა, რომელსაც რეალურად არ იმსახურებს ჩემი ქვეყანა, მაძლევს იმის საფუძველს და ის, რომ გარკვეული პოლიტიკური უპასუხისმგებლო ლობიზმის განხორციელებული შედეგი ეს ყველაფერი. Ну, ამას ნახავთ ჩვენ ყველაფერი განვითარდება, ეგ არ არის ისეთი საკითხი. კიდევ ერთხელ ვიძახი, დღეს მე ვერ შევალ დისკუსიაში და ვერ შევალ უკრაინის პრეზიდენტის გადაწყვეტილების შეფასებაში, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის ფრონტის წინახაზზე, გარკვეულწილად გაცილებით უფრო მძიმე პროცესების მონაწილეა და თანხმედრია. მე მესმის მისი ემოციური მდგომარეობაც, მე მესმის შეიძლება ის არასწორი ჩაწოდებული პოზიცია, რომელიც მას ჩააწოდეს, მაგრამ ამ ყველაფრის საფუძველი პირველადი რაც იყო, როგორც მე მოვისმინე, ეს იყო ვითომ გარკვეული რაღაც რაოდენობის მოხალისეთა კი ბატონო გაგზავნის არხელშეწყობა სახელმწიფოს მხრიდან. დიახ, აი თქვენ როგორ აფასებთ ამას? მე მეღიმება, როდესაც მე ვაფასებ ამას, ვისაც წასვლა უნდა და დამიჯერეთ, თქვენ ყველა წავიდა და ყველა ჩავიდა, ვისაც უნდა და წასვლა, ვისაც უნდა და პოლიტიკური კითხვა. ბატონო, ორი წუთით უნდა გაგაწყვეტინოთ, უკრაინის ელჩი აკეთებს პირველ კომენტარს, მოვისმინოთ და შემდეგ დაგიბრუნდებით ეთერში. ბატონო, თქვენ ეხა ჩვენთან ერთად მოისმინეთ ეს განცხადება, რა ვიცი, დამატებითი რამე დეტალი გაირკვა თქვენთვის, ეხლა ამ ბრიფინგი და ცოტა მწირი იყო ინფორმაცია, მაგრამ მაინც. არა, ну, დიახ, ну, პრინციპში ჩვენ დინამიკა ვისით ამ დახმარებების გრაფიკის გარკვეულწილად, რომელიც სახელმწიფოსგან და საქართველოს მხრიდან მიემართება უკრაინის მიმართულებაზე, ზუსტად ამაზეა საუბარი, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ჩვენი მედიკოსების ბრიგადების ჩამოყალიბებაზე და გაგზავნაზე, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ჰუმანიტარული აქცია როგორც მოსახლეობიდან, ასევე როგორც სახელმწიფოდან, ასევე ბიზნეს და საქმიანი წრეებიდან მრავალმხრივ ხორციელდება, როდესაც ჩვენ ვიცით ის და ვადევნებთ თვალს, რომ ყველა ის მოსახლე უკრაინის მოქალაქე, რომელიც ჩარჩენილია საქართველოში სახელმწიფოს მხრიდან, არის ვალდებულება აღებული მათი უსასყიდლოდ აქ ყოფნის და ყოველგვარი უზრუნველყოფით მათი გარემოცვა და ამ დროს, როდესაც ჩვენ უყურებთ იმას, რომ თუნდაც ბელარუსიიდან, თუნდაც თურქეთიდან, თუნდაც მოლდავიდან, რომლებმაც და სხვადასხვა სახელმწიფოებიდან, რომლებმაც ანალოგიური ქმედება თუ არა, ну გარკვეულწილად პასიური პოზიცია თუ არა, საპირისპირო პოზიცია მაინც არ გამოხატული რომ დაიჭიროს, აღმოჩნდა რომ მათგან არ არის გაწეული კონსულტაციებისთვის უკრაინის ხალხის ელჩი, მაგრამ გაწეულია საქართველოდან. ეს მაძლევს, რა თქმა უნდა, მე ვარაუდი საფუძველს და არ თუ უსაფუძვლო ვარაუდი საფუძველს, რომ ანალოგიური მოქმედება კვლავ არის ზუსტად მიზანი და ქმედება იმ შემადგენლობის, რომელსაც ნებისმიერი მცდელობა არ გამორჩება იმისთვის, რომ რამენაირად ქვეყნის არა მარტო სტაბილურობა, არამედ საძირკველი შეარყიოს თუნდაც თავის სტრატეგიულ პარტნიორებთან და ამით, ну, გარკვეულწილად, არ ვიცი, თავისთავად აიმშვიდონ თუ ქვეყნის შიგნიდან გულისხმობ? ხო, უბედურება დასთორონ. ხო, ქვეყნის შიგნიდან, აბა, ჩვენი ტრაგედია ყოველთვის იწყება ქვეყნის შიგნიდან, თორე ქვეყნის გარედან ჩვენი ტრაგედია არასდროს არ არის. პირველი, რაც შეეხება მოხალისეთა გაგზავნის თემატიკას. მოხალისეთა გაგზავნის თემატიკაზე მე იქ სახეებს რომ შევხედე, ჩემო კარგი, არც ერთი ჩემზე, ну, რა ვიცი, გარკვეულწილად ამ ქვეყანაში იყო მრავალი
პერიოდი და ექსტრემალური საბრძოლო ვითარება, როდესაც არც ერთ მათგანს არათუ პროფესიონალურად, არამედ რაღაც განსაკუთრებული თავგადმოდებით არ გამოუჩენიათ თავი და ახლა უკრაინაში ჩვენ ხედავთ, რომ საკმაოდ ძლიერი და დინამიკა საბრძოლო მოქმედებებისა მიდის, აქტიური. ანუ აქედან გამომდინარე ვთანხმდებით იმაში, რომ უკრაინის საბრძოლო არეალი და თეატრი არ არის ის ზონა, როდესაც თუნდაც აქედან ჩასულ გამოუცდელ ადამიანებს გაატარებენ საწყის საბრძოლო გამოცდილებას ან სწავლებებს. აქედან გამომდინარე, ვინც კიდე გითხარით, ერთხელ გავიმეორე, ვისაც სურვილი ჰქონდა წასვლის, წავიდა მშვიდად, მიზნობრივად და თავისი ამოცანებს იქ ასრულებს და არანაირად არ შეეცადა იმას, რომ სახელმწიფო ჩაერთო თავის ტკივილში. ჩვენ შევხედოთ ჩვენ გეოპოლიტიკურ მდგომარეობას, შევხედოთ იმ საფრთხეებს, რომელიც ჩვენი ქვეყნის გარშემოა, შევხედოთ მოსალოდნელ თუ ქმედით რეალობას და დავინახავთ იმას, თუ უნარიანები ვართ პირველ რიგში, უნდა ჩვენი ქვეყნის თავდაცვისუნარიანობაზე ვიყოთ პასუხისმგებლები და ამით გაცილებით უკვე კეთ გადმოვარდგებით. ბატონო, ცოტა დრო გრჩება, ამიტომ თქვენი აზრით მაინტერესებს უკრაინაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. ჩვენ ვხედავთ, რომ უკვე მეექვსე დღეა საუკრაინოების და რუსეთს უჭერს. აი, ამის ახსნა როგორ შეიძლება? არა, მე გეტყვით, როგორი თემაა, იცით, რუსეთს უჭირს გარკვეულწილად, რა პოზიციაშიც არ უნდა იყოს რუსეთი ამის შემდგომ. მე გეტყვით იმას, რომ რუსეთი ვერ იქნება იმ პოზიციაში, რა პოზიციებიდან დაიწყო მანის მოქმედებები, იმიტომ რომ გარკვეულწილად მან დაუშვა ის შეცდომა, რისგანაც თვითონ აფრთხილებდნენ მას, რომ ის ამ აგრესიული ქმედებიდან მიიღებს იმას, რაც თვითონ არ სიამოვნებს. ეს ერთი. მეორე, ზუსტად უკრაინის არეალზე მოხდა ის და სახელმწიფოში აგრესიის განხორციელების შემდგომ მოხდა ის, რომ დაანონსებული ვითომ ოპერატიული ტაქტიკური ამოცანა, რომელიც რუსეთის მთავარ სარდალმა და პრეზიდენტმა დაუსახა თავის შეიარაღებულ ძალებს, იყო კონკრეტული ოპერაციების ჩატარება. როგორც ჩვენ დავინახეთ, უკრაინა ეს ყველაფერი, ეს აქტივობები და ან აგრესია მიიღო მოწინააღმდეგის მხრიდან, როგორც ომის გამოცხადება, და ფაქტი არის ის, რომ დღეს უკრაინა არის ჩართული სამამულო ომში. ამამ ხელი გაუხსნა, რა თქმა უნდა, ჩვენი ევროპული პარტნიორების უფრო აქტიურ მხარდაჭერას, მაგრამ ესეც მოზომილი მხარდაჭერაა მათ მიმართ. ეს გვაძლევს იმის ვარაუდს, რომ რუსეთმა შეცვალოს კონკრეტული სამოქმედო ტაქტიკა და გარკვეულად რაღაც სიყვარულის ეგრეთ წოდებული ფრჩხილებში და გაფრთხილების ტაქტიკიდან გადავიდეს უკვე საერთო საჯარისო ოპერაციების განხორციელებაში, რომლის დასტურიც უკვე დღევანდელ დღეს ნათლად იკვეთება, უკვე იწყებს სტრატეგიული პრინციპში ავიაციის და სამიზნეებით დაზიანებას. აქედან გამომდინარე, ის მუხტი, რომელიც დღეს არის უკრაინაში, ეს მუხტი, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო გაღვივდება. Ну, ჩვენ ჩემის აზრით ვიქნებით მომსწრეები საკმაოდ საინტერესო განვითარებისა და მძიმედ განვითარებისა ამ საბრძოლო მოქმედებების არეალზე, მოქმედებების აქ. ჩვენ, რა თქმა უნდა, ეს ხიფაც არ გვაცილებს პირიქით. ჩვენ უმთავრესად უნდა ვიყოთ პირველ რიგში ორიენტირებული ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობაზე და ამაში მე ვეთანხმები ქვეყნის პრემიერ-მინისტრის პოზიციას, იმიტომ რომ ქვეყნის პრემიერ-მინისტრს და მთავრობას არ აქვს მარტო ის, რომ რეალურად გაუფრთხილდეს მარტო თითეული მოქალაქის სიცოცხლეს ჩვენი ქვეყნისას და ოფიციალურად არ გახადოს მამელუქები, არამედ ამავე დროს მას აქვს პასუხისმგებლობა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის და ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობაზე არის ორიენტირებული. დიდი მადლობა. მადლობთ. კობა კობალაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.